რა წესი უნდა იცოდეს იდეაში გულშემატკივარმა, რომ ისე თავდაჯერებულად უყოლოს რა აქვს, ანუ არ არის აუცილებლად ყველაფერი იცოდეს, ანუ ყველაფერი თუ იცის, ხო, ეგ ძალიან იშვიათი შემთხვევა იქნება. ეგეთ თავგადაკვლული ფანი ჯერ არ შემხვედრია ცხოვრებაში, რა გვი ყველა წესი რომ იცოდეს. აგერ ეხლა ცოტა ხნის წინ ლონდონში გქონდა წესების გამოცდა 50 კითხვიდან 59-ს გავეცი სწორად ერთი შემეშალა. მე თვითონ ალბათ უფრო ინგლისური ტერმინოლოგია იყო და რაღაც სიტყვა ვერ იმას. აზრობრივად სწორი პასუხი გავეცი, მაგრამ მაინც შემეშალა რა. იმიტომ რომ რაღაც ვერ გადავიკითხე სიტყვა სწორად. ამიტომ ეგეთი თავგადაკვლული ფანი არ მინახავს რაგბიში, ჯერ რომ ყველა წესი იცოდეს და არც არის საჭირო, იმდენად ზოგი ძალიან აბსურდული წესია რა და ძალიან უცნაური. რაც უნდა ვიცოდეთ, რომ აშკარად წინ გადაწოდება ბურთის არ შეიძლება. და ინიშნება ამ რომ შერკინება, წინ ვარდნა ბურთის ასევე გამოიწვევს შერკინებას, მეტოქე არ უნდა შებოჭო უხეშად, ეს არის კისრის არეში, არ უნდა შებოჭო ადრე, ან უბურთოთ, ან გვიან, არ უნდა შებოჭო, როდესაც ჰაერშია და არ უნდა მოახდინო, როცა გამართული ხარ თავი-თავთან კონტაქტი რა. აი ეს და უნდა ვიცოდეთ, რომ როდესაც ბურთიანი შეიბოჭება და მიწაზე წაიყვანენ, ამ დროს ხდება თამაში არ ჩერდება, ამ დროს ხდება რაკი, სადაც ბურთისთვის ბრძოლა მიმდინარეობს და შემტევმა გუნდმა უნდა უზრუნველყოს იმდენი დამხმარე მოთამაში ბურთიანზე, რომ მერე იქიდან ბურთი უსაფრთხოდ გამოიტანონ და აი ესე რაკის გასუფთავება და ესე გრძელდება განგრძნობათობა, ეს არის ინტენსივობა, ტემპი და ასე იწევა ტემპი და ყველაზე მაგარი გუნდები რაკს ძალიან მაგრად ფლობენ და მაყურებელმა უნდა იცოდეს ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაკი თუ გინდა რომ რაგბი გაიგო, უნდა იცოდე რა არის რაკი. არ ხარ ვალდებული შერკინების მექანიზმები გესმოდეს, ძალიან რთულია, მაგრამ რაკს თუ ეხლა ვისაც უნდა რაგბი აინტერესებს და უნდა რომ ყურება დაიწყოს აქტიურად, უნდა იცოდეს რა არის რაკი, იმიტომ რომ რაკი არის თამაშის 70%. აი რაკს რომ დაამუღამებ, რატო ხდება ბოჭვა, რა არის რაკი, რატო ხდება იქ პატარა შეჯგუფება ბრძოლა და ბურთის გამოტანა, მე ძალიან გამარტივდება თამაშის. აი ვის შეუძლია ბურთის ამოღება, რა მომენტ შეუძლია, რა მომენტ ჯარიმდება გვერდიდან შესვლა, ანუ ეგ თავარია რაკი კარგად. აი რაკის პრინციპი ვიცოდეთ, რატო დგება რაკი, ვინ რას აკეთებს და რატო აკეთებს და ძალიან გამარტივდება თამაშის ყურება რა. არ არის აუცილებელი ხა იქ შერკინების მექანიზმი, მოვლის რაღაცა მექანიზმი და ასე შემდეგ, ესენი ვიცოდეთ. ამიტომ ეს ძალიან დეტალებია, ნელ-ნელა წლებთან ერთად ესეც მოდის, მაგრამ საბოლოო ჯამში სრულფასოვნად არც მოთამაშეებთან არ არის რა. ელიტარულ დონეზეც ხშირად ვერ ნახავ მოთამაშეს, რომ ეგრე სრულფასოვნად ფლობდეს თამაშის დროს წესებს და თამაშის დროს სისტრაფეში მოთამაშეებსაც აქვთ ხოლმე გადაცნობები, მაგრამ ძალიან მაგრა აკეთებენ ძალიან ბევრ რაღაცას.